ალბათ არაფერია იმაზე ცუდი, როცა მოლოდინები გაქვს უზარმაზარი, მაგრამ შედეგი ნოლი. დაახლოებით იგივე სიტუაციაა, როცა ბავშვს ელოდები გინდა რომ ბიჭი ყავდეს, მაგრამ ყავს გოგო და თან ზანგი. ანალოგიურ სიტუაციაში აღმოჩნდა ჩვენთვის კარგად ცნობილი კომპანია Google-იც. ტექნოლოგიური ინოვაცია, რომელსაც უნდა შეეცვალა ჩვენი დამოკიდებულება სმარტფონებთან. ინოვაცია, რომელიც ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით თვალებში აგაფარებდა იმ აქტივობებს, რომლებსაც სმარტფონებში ვიყენებდით. სათვალეებში ჩაშენებული ეკრანი, რომლითაც შეგიძლია თანწირვას დაესწრო და ამავდროულად ჩუმად უყურო საშაგრეის ტოპ გამოსვლებს. ჩაშენებული კამერა, რომლითაც შეგიძლია გადაიღო ფოტო, ვიდეო და დრო არ დაკარგო სმარტფონის ჯიბიდან ამოღებაში. სწრაფი, თანამედროვე და მოდური. მაშინ რა მოხდა? რატომ ჩავარდა ასეთი კარგი პროდუქტი? პასუხი მარტივია. ხალხს უბრალოდ ფეხებზე ეკიდა Google Glass-ი. ფართო საზოგადოება არ იყო მზად ჰოპ და უცებ სმარტფონიდან სათვალეებზე გადამხდარიყო. ჩაშენებული კამერა ზით პრობლემას ქმნიდა. რესტორნები და ბარები კრძალავდნენ Google Glass-ის გამოყენებას. ბრიტანეთმა საერთოდ ბანი დაადო Glass ავტომობილებში, რადგან მძღოლებისთვის კონცენტრაციის გაფანტვის საშიშროება დიდი იყო და შორსომარ წავიდეთ, Google Glass-ი უბრალოდ ერთი დიდი უშნო სათვალეები იყო, რომელსაც სულ რაღაც 3 საათი უძლებდა სრულად დატენილი ელემენტი. Glass-ი ისე საშინლად გამოიყურებოდა, რომ Google-მა ფულიც კი გადაიხადა, რათა მოდების ჩვენებისას მოდელებს სცენაზე Google Glass-ი კეთებოდათ იმ იმედით, რომ იქნებ ამის შემდეგ მაინც შეცვლდა ხალხს მასზე აზრი, მაგრამ ვერა. Google Glass-ი საზოგადოებამ დაივიწყა და წარსულს ჩაბარდა. ველოდებით Apple-ისგან Google Glass-ის ანალოგს, რომელიც სუპერ თანამედროვე, მოდური და ტრენდული გახდება. უნიკალური შეთავაზება Silkdet-ისგან. პორტალი Silk Gaming-ი, სადაც შეგიძლია ითამაშო ასობით პოპულარული Flash და მობილური თამაშების უფასო პატენტი ვერსიები, ეხლა უკვე 5 ლარა. გინდა ითამაშო დღეს პოპულარულ თამაშის Fruit Ninja's პლაგიატი ვერსია Pizza Ninja Trial-ი, რომელიც ინდოელმა დეველოპერმა რომელიღაც ბნელ სავდაში დაკვდა? გინდა გაიხსენო მოდიდან გაიხნეს წინ გასული Subway Runner-ი, რომელსაც თავის დროზე ყველა უბერავდა მეტროსა და ავტობუსში? მაშინ შემოდი Silk Portal-ზე და ითამაში Unity-ს უფასო ასეტების განაწყობილი Subway Dash-ი. ამისთვის უბრალოდ საჭიროა დარეგისტრი პლატფორმაზე, რომელიც 2000-იანი წლების ვებგვერდს გავს. გადაიხდი თვეში 5 ლარს და მიიღებ ამ ყველა ისედაც უფასო თამაშს. არ ხარ Silk-ის აბონენტი? მაშინ დარჩი შენს ჯართ მობილურ ქსელზე და დათკბი ორიგინალი თამაშებით, რომელთა გადმოწერას Play Store-დან და App Store-დან შეგიძლია. მარტო სულად გზნობ თავს, რადგან ამ პლატფორმაზე ჯანსაღად მოასროვნე ადამიანი ერთ-ერთსაც არ გადაიხდის? არც ეგა პრობლემა. ვებგვერდი პირდაპირ მთავარ გვერდზე გაჩვენებ ძალიანაც რეალურ ადამიანებს, რომლებსაც სახელად რატომღაც აწერიათ. 7F9G11UH. ან სხვა ასევე რეალური ადამიანების ლიდერბორდს. აი მაგალითად, 8WUW ასათი. შეაგროვა 71 ქულა იმ თამაში, რომელსაც ბავშვობაში შენ და შენი მეგობარი Play Site-ზე Y9-ზე თამაშობდით. არა რობოტები, არანაირი ბოტები, არამედ კი Samsung Galaxy Fold სმარტფონების ისტორიაში ალბათ ყველაზე ცუდი რილიზი ჰქონდა. Samsung-ს ამ მოდელით უნდა მოეხდინა გადატრიალება სმარტფონების ბაზარზე, მაგრამ ამ მოდელის პირველი გაშვება Samsung-ისთვის კრახით დასრულდა. როცა ახალ სმარტფონს ყიდულობ, მას ეკრანზე ადეფოლთუ აქვს დაკრული დამცავი ფირი, რომლის აძრობაც ერთ-ერთი საინტერესო მომენტია. ზუსტად ამ ემოციის გამეორება ცდილობდნენ Galaxy Fold-ის პირველი მფლობელები, როცა მიხვდნენ, რომ ეკრანის დამცავს ფირს კი არა, თვითონ ეკრანის კონსტრუქციის ნაწილს აძრობდნენ. ეკრანი რომ დრეკადი ყოფილიყო და მას დაშლა გაკეცვა შეძლებოდა, Samsung-მა ის პლასმასის ზედაპირისგან დაამზადა. ეს დამცავი ფირი კი ეკრანს დასაცავად დააგროვა. მისი აძრობის შემდეგ კი იხეოდა ეკრანის გადაკეცვის ადგილი, ან საერთოდ ძვრებოდა რამდენიმე გაშლა დაკეცვის შემდეგ. ამ ფეილის გამო Samsung-ის პირველი პარტიიდან ყველა ფოლდის უკან გამოთხოვნა და კლიენტებისთვის რეფუნდის გაკეთება მოუწია. შუშის და მეტალის სოლიდური კორპუსი თუ პლასტმასი? არა, ხისგან გავაკეთეთ. ორი სიმის მხარდაჭერა თუ ერთის? საერთოდ არ შეიძლება დარეკო. ლამაზი დიზაინი, რომელიმე გავარდნილი ტელეფონიდან ავიღოთ ინსპირაცია, რომლის დიზაინიც ყველას მოსწონს. მოდი, მრგვალი გავაკეთოთ, არაკომფორტული რაღაცნაირი მრგვალი. მოდი, სოფლიოში პირველი მრგვალი ტელეფონი დავარქოთ. სოფლიოში პირველი მრგვალი პლანშეტი დავარქოთ. ალბათ ეს დიალოგი ჰქონდათ ანსემბლის დამფუძნებლებს, როცა თავშია მუტანტის წარმოების იდეა დაიბადათ. ხის კორპუსი ზუსტად შუაში ჩაკვეტებული კამერით, მრგვალი ეკრანი, რომელიც ხელში ძალიან უცნაური დასაჭერია. 2.5-ინჩიანი პლანშეტი, რომელზეც არც ერთი ვებგვერდი და არც ერთი აპლიკაცია ნორმალურად არ იტვირთება, იმიტომ რომ ბუნებრივია დეველოპერებს არ უფიქრიათ, რომ მათი საიტი და აპლიკაცია მრგვალ ეკრანზე გაეშვებოდა. ერთადერთი, რაც ამ სმარტფონზე ლამაზად იხსნებოდა, ეს იყო საათის აპლიკაცია, რომელიც თვითონვე შექმნეს, მაგრამ $400 საათისთვის, რომელსაც ვერც ხელზე იკეთებდა, ვერც კედელზე კიდებს, ზედმეტი იყო. ეს პროექტი სტარტაპ პლატფორმა Indiegogo-ზე 2016 წელს დაიბადა და იქვე მოკვდა, ისე რომ ოფიციალური გაყიდვები არც დაწყებულა. იცოდი, რომ ყველაზე მეტი დისლაიკი YouTube-ზე აქვს თვითონ YouTube-ისვე ვიდეოს. 19 მილიონი დისლაიკი და 3 მილიონი ლაიკი. 19 მილიონი დისლაიკი.
YouTube-ი ყოველ წელს ბოლოს აქვეყნებს ვიდეოს თუ რა მოხდა პლატფორმაზე წლის განმავლობაში და ყველა მნიშვნელოვან მოვლენას ერთ პატარა მუსიკალურ კლიპად კრავს. წესით YouTube Rewind-ი ცნობილი და ყველასთვის საყვარელი YouTuber-ების ერთ ვიდეოში თავშეყრის ადგილია, მაგრამ 2018 წელს ალბათ სცენარია YouTube-ის რომელიმე თანამშრომელმა კი არა, არამედ მისმა შინაურმა ცხოველმა დაწერა. Rewind-ი გაიხსნა Will Smith-ით. კი, ამ Will Smith-ით. რა შუაში იყო YouTube-თან, თვითონ Will-მაც არ იცის, რაზეც მას შემდგომ ინტერვიუებში ისაუბრა, მაგრამ ტიპს ფული შესთავაზეს და Will-მაც უარი არ თქვა. ვიდეოში ჩანდნენ YouTuber-ები, რომელთა 70% ხალხი ფაქტიურად არ იცნობდნენ. იყო ასევე K-pop-ი და რაღაც უცნაური კადრები. მოკლედ, ყველაფერმა ძალიან ცუდად ჩაიარა. მიმერებს გასართობი, სხვა YouTuber-ებს დასაჯმელი კონტენტი, ხალხს კი dislike ღილაკის გადაჭრის საშუალება მიეცა. იგივე ფეილი გაიცადა Rewind-მა 2019 წელს, როცა მათ უბრალოდ PowerPoint-ის პრეზენტაცია გააკეთეს top 10 სტილში, ხოლო 2020 წელს თავის აერთოდ არ შეიწუხეს Rewind-ის გაკეთებაზე. Juicero 700 დოლარიანი წვერსაწურული აპარატია, რომელიც 2016 წელს გამოვიდა და ის მოხმარებელს პირდებოდა ყველაზე გემრიელ ნატურალურ წვენს. ფასიდან გამომდინარე, ალბათ ფიქრობ, რომ ის ხეს თავისი დარგავდა, მიიღებდა მოსავალს, გარეცხავდა, დაწურავდა, საკუთარი ხელით მოგიტანდა და შემდეგ შუბზეც კი გაკოცებდა. მაგრამ რეალურად მას მხოლოდ მზაწვენის პაკეტის მოჭერა და მისგან არსებული წვენის გამოწრუფება შეეძლო. წესატურის გამოსაყენებლად კი აუცილებელი იყო ცალკე მობილური აპლიკაცია, აკაუნტის შექმნა, QR-კოდის დასკანერება და წესატურის Wi-Fi-სთან დაკავშირება. პროცესი იმაზე გაცილებით რთული იყო, ვიდრე უბრალოდ შენიო ხელით მოგეჭირა ხელი მზაწვენის პაკეტისთვის და ესეთნაირად ჩაგესხა ჭიქაში. თან Juicero მაგას წაუმარკეტინგა და წვენის აპარატს მხოლოდ მათივე ბრენდის წარმოებული წვენის პაკეტის ჩამოსხმა შეეძლო. სხვა ბრენდის წვენის პაკეტის ჩადების შემთხვევაში ის უბრალოდ არ მუშაობდა. ამ სტარტაპში კომპანია Alphabet Inc-მა 158 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადო, მაგრამ პროდუქტმა ისეთი ფეილი განიცადა, რომ ფასის შემცირება მათ მოუწიათ 700-დან 400 დოლარამდე, მაგრამ ბუნებრივია არც ამანუშველად და კომპანია 2018 წელს საბოლოოდ გაკოტორდა. მოდით დროში უკადავბრუნდეთ და ცოტა Apple-ს ვისაუბროთ. Apple-3 იყო კომპიუტერი, რომლის საწყისი ფასი 7000 ამერიკულ დოლარს შეადგენდა. წესით ის Apple-ის პირველი კომპიუტერი უნდა ყოფილიყო, რომელიც მათ წარმოების ხაზს მთლიანად ბიზნეს სექტორისთვის და საოფისე მოხმარებლებისგან წაწევდა. თუმცა ამ კომპიუტერმა კინაღამ Apple-ის გაკოტრება მოახერხა Steve Jobs-ის დაჟინებული მოთხოვნის გამო, რომ ამ კომპიუტერს არ უნდა ქონოდა კულერი, რათა ოფისში ან სამუშაო გარემოში კულერს ზედმეტი ხმაური არ გამოეწვია და თანამშრომლები არ შეეწუხებინა. კულერის არარსებობას კი კომპიუტერი გადახურებამდე და გაფუჭებამდე მიყავდა. Apple 3 კარგ შემთხვევაში გაგრილების გარეშე მხოლოდ 1-2 საათი მუშაობდა, შემდეგ ითიშებოდა, სანამ თავისით არ გაგრილებოდა. ცუდ შემთხვევაში, რომელიც ძალიან ხშირი იყო, საერთოდაც ფუჭდებოდა. ამ ხარვეზის გამო ჯამში სულ რაღაც 75000 ერთეული გაიყიდა, შემდეგ Apple იძულებული გახდა საერთოდ ამოეღო ეს კომპიუტერი წარმოებიდან. რადგან Apple-ს ვახსენეთ, არ შემიძლია არ მოგიყვა ისტორია იმის შესახებ, თუ ლამის როგორ გამოითხარეს საკუთარი ხელით ფერქვეშ მიწა. 80-იან წლებში, როცა Microsoft-ი დომინირებდა ბაზარზე მათი ოპერაციული სისტემა Windows-ით, Apple-მა სადა მომხმარებლებისთვის საკუთარი ოპერაციული სისტემა გაეცნო. მეტი პოპულარიზაციისთვის კი მათ ნება დართეს სხვა კომპანიებს გამოიყენებინათ მათივე ოპერაციული სისტემა თავიანთ კომპიუტერებზე. თუმცა, Apple-ის კომპიუტერის პატენტი ვერსიები ხშირად Apple-ზე ბევრად ძლიერი და ბევრად იაფი იყო. Apple-ის ოპერაციული სისტემა გაპოპულარდა, მაგრამ მათი კომპიუტერები აღარ იყიდებოდა, რადგან კონკურენტები იგივე სისტემაზე ბევრად მძლავრ კომპებს თავაზობდნენ მოხმარებელს უფრო დემოკრატიულ ფასად. ამიტომ, მალევე გამოაერთეს შტეფცელი და დაალიცენზირეს საკუთარი სისტემა გაკოტრებისგან თავის დასაცავად. Elon Musk-ზე ამაზე ბევრი გვისაუბრია, გვითქვამს მისი წარმატებების შესახებ, გვხსენებია მისი უცნაური თვითები, მაგრამ არაფერი გვითქვამს მის ყველაზე დიდ ფეილზე. 2020 წლის პრეზენტაციაზე Elon-მ პირველად წარადგინა მისი ფუტურისტული, თითქოს და მომავლიდან გადმოვარდილი Tesla Cybertruck-ი. მანქანა, რომელიც რეკლამდებოდა როგორც ტანკებით დაცული, ტყვია გაუმტარი და უბრალოდ უნაკლო. ხალხი ბრჩხილებს იკვნეთ და პრეზენტაციის დროს. ავტომოყვარულები, ჩემნაირი ტექნომანები, Elon-ის ფანები სულ მოუთმენლად ელოდნენ მანქანის საჯაროდ გამოჩენას. მაგრამ ბოლოს მხოლოდ მიმერებმა და ინტერნეტ ტროლებმა გაიხარეს. ლაივ პრეზენტაციის დროს, როცა ავტომობილის ტყვიამგამტარი შუშა საზოგადოებისთვის უნდა წარედგინათ, ბრახ და რკინის ბურთმა წესით და რიგით ტყვიამგამტარი შუშა ჩალეწა. პანიკაში ჩავარდილებმა რა ვქნათ, და სიტუაციისგან დასაძრომად მეორე შუშასაც ესროლეს და ჰოი საოცრებო, მეორე შუშას ჩაიგეწა. ეს იყო ალბათ ნომერ მეორე ყველაზე უხერხული სიტუაცია ლაივ სცენაზე მილიონობით მაყურებლის წინაშე. ნომერ პირველზე ამის შემდეგ მოგიყვებით, პრეზენტაციის შემდეგ Elon-მა მის Twitter-ზე გამოაქვეყნა ვიდეო და დეტალური განმარტება თუ რატომ გატყდა შუშა, თუმცა აგორებულ მიმების ტალღას უკვე ვერაფერი ჩაახშობდა. LG Chloe, აი ნამდვილი Trash-ი ლაივში უზარმაზარი აუდიტორიის წინაშე. 2018 წელს LG-მ სცადა თავი დაემკვიდრებინა ჭკვიანი სახლების ბაზარზე LG Chloe-ის დახმარებით. ამ პროდუქტის პრეზენტაცია სრულ ფეილით დასრულდა.
Chloe საოჯახო რობოტია, რომელიც აერთიანებს ყველა smart მოწყობილობას სახლში. უშნოდ რომ თქვათ, Navarro-ჩენი, Amazon Echo ან Google Home-ია, საშუალო ზომის LCD ეკრანით, ვიზუალური ინტერფეისით და საყვარელი რობოტული თვალებით, რომელიც დაკვება შენი მოძრაობისას, გისმენს და ქცევს პასუხს კითხვებზე. წესით უნდა გასახობდეს, მაგრამ აი რა მოხდა მისი პრეზენტაციის დროს. Chloe, am I ready on my washer and cycle? Even robots have bad days. 5 წამი. ყველაზე უხერხული სიჩუმე როგორც რობოტისგან, ასევე აუდიტორიისგან. ხალხი დაიბნა. წესით რევოლუცია ჭკვიანისახლების ბაზარზე და ამ დროს სამარისებული სიჩუმე. დეივიდ ვანდერვალსმა უხერხული სიტუაციისგან დასაზრუნად ქლოის მეორე კითხვა დაუსვა, მაგრამ ქლოი ვისევ დუმილის უფლება გამოიყენა. აი ამაზე კი აუდიტორია მელჯის კარგად დასცინა. Chloe, what's for dinner tonight?